სახელი და გვარი ზურაბ ნოღაიძელი. ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ. ჩემი მშობლები და დაძმა ეხლა ქობულეთში ცხოვრობენ, ისე იქ სადაც მე დავიბადე. შაშა მოვიყვანე ცოლი, ნინო ცინცაბაძე. წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, პედიატრი. თქვენი ძირითადი პროფესია. განათლებით მე ფიზიკოსი ვარ. დაამთავრე უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტი, მაგრამ ჩემს თავს უკვე პროფესიონალურ პოლიტიკოსად ვთვლი პრაქტიკულად. მოკლედ თქვენი ამჟამინდელი საქმიანობის შესახებ. მე ვარ ამჟამად მოქალაქეთა კავშირის მართველი პარტიის საერთაშორისო მდივანი და იმავდროულად პარლამენტის თავმჯდომარის ბატონ ზურაბ ჟვანიას თხოვნით კოორდინაციას უწევ მისი სამდივნოს საქმიანობას. თქვენის აზრით, რას უნდა მიენიჭოს პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკაში? ჩემი აზრით, საქართველოს საგარეო პოლიტიკაში პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს და ჩემი აზრით ენიჭება კიდეც ურთიერთობებს ჩვენს უშუალო მეზობლებთან, რომლებთანაც ჩვენ ცხადია საქართველოს განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს, როგორც ისტორიულად ისე დღეს, და მსოფლიოს ზე სახელმწიფოებთან, ასე ვიტყოდიმე პირობითად, იმ სახელმწიფოებთან, რომლებთანაც ინტერესი აქვთ ჩვენს რეგიონში, პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა ინტერესი ამ სახელმწიფოებთან ურთიერთობას აქვს მინიჭებული და უნდა მიენიჭოს კიდეც პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკაში. მოკლედ აღწერეთ თქვენი სამუშაო დღე. ყველაზე გვიან ალბათ 10 საათზე მე უკვე პარლამენტში ვარ, ან მოქალაქეთა კავშირში, იმისთან მიხედვით, ესე იგი დღეს სად უფრო მეტია საქმე და ყველაზე ადრე 10 საათზე, ღამის 10 საათზე ვბრუნდები სახლში. ეს სამუშაო დღე უფრო მოკლედ და ცოტა უფრო დეტალურად თუ ვიტყვით, აი მთელი დღის განმავლობაში ეს არის მუშაობა ან საერთაშორისო სამდივნოში საგარეო პოლიტიკის ასპექტებზე, საგარეო პოლიტიკის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, პარლამენტში ან უშუალოდ პარლამენტის თავმჯდომარის სამდივნოში. რას ნიშნავს თქვენთვის ტერმინი პროფესიონალი პოლიტიკოსი? თქვი რომ ჩემს თავს გარკვეულწილად ყოველ შემთხვევაში პროფესიონალ პოლიტიკოსად ვთვლი იმ მხრივ, რომ ჩემი ცხოვრების, ჩემი მუშაობის ძირითადი მუშაობის თავიდან ბოლომდე მთელი დრო, მაგრამ აი ცხოვრების მთელი დროს პრაქტიკულად პოლიტიკას აქვს დათმობილი, მაგრამ აი თვითონ ტერმინის პროფესიონალი პოლიტიკოსის ბოლომდე ჩამოსაყალიბებლად, კარგად ჩამოსაყალიბებლად, მარტო ისე ვთქვა, დროის ფაქტორი არ კმარა. ეს ნიშნავს კონდეს შესაბამისი გამოცდილება, იცნობდე შენი ქვეყნის ყველა პრობლემას, ან პრობლემებს ყოველ შემთხვევაში ძირითად პრობლემებს და გესმოდეს მათი გადაწყვეტის გზები. აი ეს არის ის განმარტება, რასაც მე მივცემდი ასე ამ ტერმინს პროფესიონალ პოლიტიკოსი. მოკლედ პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის საქმიანობის შესახებ. პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის საქმიანობა ამ ბოლო დროს და ადრეც ძალიან ინტენსიურია. პრაქტიკულად ყოველ სესიაზე კომიტეტს გამოაქვს სარატიფიკაციოდ დადებული ხელშეკრულებები. აი მაგალითად ამ კვირაშიც პარლამენტს წარუდგება უზბეკეთთან დადებული ხელშეკრულებების პაკეტი, რომელიც რატიფიცირებული იქნება, მე დარწმუნებული ვარ, პარლამენტის მიერ. და ამის გარდა, ესე იგი, ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ საქმიანობის მთავარი ასპექტი, მიდის ყოველდღიური მუშაობა იმ საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების ჩამოსაყალიბებლად და მათ განსახორციელებლად. კონკრეტულად თუ ვიტყვით ჩვენს უახლოეს გეგმებს, მზადდება დელეგაცია და შესაბამისად მიემგზავრება უბრალოდ დელეგაცია და მზადდება დოკუმენტები ევროსაბჭოში საქართველოს დელეგაციის სტუმრობისთვის. ეს ძირითადად შეეხება აი დღევანდელ საჭირბო როტო საკითხებს. მოგხსენებათ ალბათ, რომ აფხაზეთშიც და ცხინვალშიც დანიშნულია ეგრეთ წოდებული არჩევნები და შესაბამისად აი ეს დოკუმენტები წარუდგება ევროსაბჭოს, ევროპის სახელმწიფოებს შესაბამისი რეაგირებისთვის და ჩვენთვის მხარდასაჭერად. ამას გარდა მზადდება ეს დოკუმენტები რუსეთის სახელმწიფო სათავგიროსთან და ფედერაციის საბჭოსთან ურთიერთობის ჩამოსაყალიბებლად პრაქტიკულად. ეს ძირითადი პრიორიტეტები დღეს კომიტეტში სამუშაოდ. როგორ გესახებათ საქართველოს მომავალი საგარეო პოლიტიკა? ვფიქრობ, რომ
საქართველოს საგარეო პოლიტიკა ყოველთვის იქნება რაღაც ბალანსი ინტერესებისა, ჩვენი მეზობლების და იმზე სახელმწიფოების, რომლებსაც სერიოზული ინტერესი გააჩნიათ ჩვენს რეგიონში. საქართველოს საგარეო პოლიტიკა არასდროს არ იქნება აგრესიული, ის იქნება ყოველთვის კეთილმეზობლური, მაგრამ სულ უფრო და უფრო აქტიური. მე დარწმუნებული ვარ, რეფორმები, რომელიც დღეს მიმდინარეობს საქართველოში, ისე პოლიტიკური და ეკონომიკური სტაბილურობა, რაც დღეს რისი ნიშნების დღეს საქართველოში სულ უფრო და უფრო თვალსაჩინოა, მისცემს საქართველოს მომავალში აუცილებლად იმის საშუალებას, რომ საგარეო პოლიტიკა სულ უფრო და უფრო აქტიური გახდეს. თქვენთვის მისაბაძი პოლიტიკოსი, ამ კითხვაზე პასუხისგან თავს შევიკავებ, თუ შეიძლება. თავისუფალ დროს რითი ხართ დაკავებული? ამ ბოლო დროს პრაქტიკულად აღარა მაქვს თავისუფალი დრო, მაგრამ როგორც კი ჩნდება ამის შესაძლებლობა, სეირნობ ხოლმე, თუ ეს თბილისში ხდება, ასე როგორც ყოველთვის ეს თბილისში ხდება, სეირნობ ხოლმე თბილისის ქუჩებში ჩემს მეუღლესთან ერთად. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. მე სკოლა თავიდან სწავლობდი ქობულეთში, შემდეგ ბათუმში დავამთავრე ფიზიკა-მათემატიკური სკოლა-ინტერნატი, მოსკოვში სწავლობდი მოსკოვის უნივერსიტეტში. ამიტომ მეგობრები პრაქტიკულად ყოფილი საბჭოთა კავშირის ყველა კუთხე კუნძულში მყავს და ეს აბსოლუტურად სხვადასხვაგვარი ხალხია. რა შეიძლება ითქვას და უფრო დეტალურად მეგობრების შესახებ? ალბათ ყველას ერთნაირი მეგობრები ყავს, ალბათ მეტნაკლებად ერთგული და ჩვენთვის საყვარელი. მეგობრებზე სხვა აზრი არ შეიძლება მგონი ადამიანს ჰქონდეს. როგორ რეაგირებთ კრიტიკაზე? კრიტიკაზე სხვა შორის ძალიან მწვავედ რეაგირებ და ეს ერთ-ერთი ჩემი მთავარი ნაკლია. თუმცა მე მგონია, რომ მაქვს იმის უნარი, ასე ვთქვათ, კრიტიკულად გადავხედო ჩემს ნამოქმედარს ან ნათქვამს და გამოვასწორო შეცდომები, მაგრამ აი თვითონ უშუალოდ აი კრიტიკის პროცესში საკმაოდ მწვავედ რეაგირებ. რას აფასებთ ადამიანში მასთან ურთიერთობისას? ერთგულებას ვაფასებ ყველაზე მეტად ადამიანში, ადამიანთან ურთიერთობისას. მე ვფიქრობ, რომ აი პრაქტიკულად უცაც ადამიანებს შორის, მეგობრებს შორის, თუნდაც პარტნიორებს შორის არის რაღაც ახლო ურთიერთობები, ერთგულებას განსაკუთრებული და ფუნდამენტალური მნიშვნელობა აქვს. შეცდომა, რომელსაც დღემდე ნანობთ. ვერაფრით ვერ ვიხსენებ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ შეცდომას, რომელზეც ესე განსაკუთრებულად უნდა ვნანობდე, ასე ვთქვათ, რომ გამოვიყო ასეთი შეცდომა. შეცდომები ხშირად ქონია ცხოვრებაში სამწუხაროდ. ბევრ მათგანზე ნანობ ცხადია, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი მათგანი რომ გამოვიყო, მიჭირს. მაგრამ იმავდროულად შემიძლია ვთქვა, რომ აი ყველა იმ შეცდომაზე ვისწავლე, მგონი ესე ეს გაკვეთილად გამომადგა და ყოველ შემთხვევაში იმ შეცდომებს აღარ გავიმეორებ. სამწუხარო იქნება თუ ეს შეცდომა, რომელზეც განსაკუთრებით ვინარებ, მომავალში მომივა, ეს ძალიან სამწუხარო უფრო მაინც იმედი მაქვს, რომ ეს როდესღაც წარსულში მოხდა და მომავალში განსაკუთრებულად სანანებელი არაფერი არ მექნება. ერთი სურვილის ასრულების უფლება რომ ქონდეთ, რას ინადრებდით? მაქვს ერთი სურვილი, რომლის შესახებაც მამაღლა საუბარი არ მინდა, რომელსაც მიმიხვდებიან ალბათ ჩემი ახლობლები, იმას ვინატრებდი განსაკუთრებით, მაგრამ ეს მეორე სურვილსაც თუნებას მომცემს, ესე იგი რახან პირველს არ ვამბობ. მე მინდა რომ უსულო ახლოს პერიოდში საქართველოს ნახო ერთიან და რეალურად დამოუკიდებელ ქვეყანად, რომელიც ყველა თავის ქმედებაში იქნება დამოუკიდებელი. ამას არ ვამბობ მხოლოდ იმიტომ, რომ დღეს ასე ვთქვათ, როგორც საერთაშორისო მდივნის რანგში, მოქალაქე და კავშირის საერთაშორისო მდივნის რანგში ვიძლევი ამ ინტერვიუს. ეს დარწმუნებული ვარ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის, აბსოლუტური უმრავლესობის მთავარი სურვილი და ნატრა იქნება. ხარ თუ არა ოპტიმისტი?
ვარდა უნდა ვიყო კიდევაც, იმიტომ რომ თუ ადამიანი დღეს ამ პერიოდში პოლიტიკაში ხარ და ოპტიმისტი არ ხარ, მაშინ ალბათ რა ვიცი, ვერ შეძლებ ალბათ მუშაობას. მე ოპტიმისტი ვარ, იმავდროულად რეალისტიც ვარ ჩემი აზრით საქართველოს მომავალს და ჩემს საკუთარ მომავალსაც, ჩემი ახლობლების მომავალს მე ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებ, საკმაოდ ოპტიმისტურად კი არა, ძალიან ოპტიმისტურად დარწმუნებული ვარ საქართველოს მომავალი იქნება ბევრად და ბევრად უფრო უკეთესი ვიდრე ეს დღეს ჩვენ არის საქართველოში და ვიდრე ეს დღეს ჩვენ ესე ვთქვათ ვიწინასწარმეტყველოთ შეიძლება კიდეც აი დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე. თქვენ რომ ყოვლის შემძლე იყოთ, აი კიდევ ერთხელ მე რომ ყოვლის შემძლე ვიყო, აი ეს მეერთი სურვილის და მეორესაც ისე რომ ის შესაძლებაც ვისაუბრე განხორციელებას უზრუნველყოფთი თუ ამას შევძლებდი, ცხადია. გაქვთ ერთი წუთი, რომ მიმართოთ ყველას. მე ვფიქრობ, მეჩვენება, რომ დღეს საქართველოში და საერთოდ რეგიონში საკმაოდ მწვავე პოლიტიკური ვითარება იქნება. ეს პოლიტიკური ვითარება მწვავდება და განსაკუთრებული ჭკუა და განსაკუთრებული გონიერება მართებს საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას აი ამ დაძაბულობის პერიოდის თქვათ გადასატანა. მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოსთვის დადგება უფრო უკეთესი დრო და უფრო უკეთესი მომავალი. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და ის განსაცდელი, რომელიც აი ამ პერიოდში გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ, განსაცდელი, რომელიც განსაკუთრებით იგემა პირდაპირ მინდა თქვა ჩემმა თაობამ, ახალგაზრდების თაობამ, უკან მოგრჩება და მე მინდა უსურვო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას უფრო მეტი გამძლეობა და უფრო მეტი ოპტიმიზმი აი ამ უკეთესი მომავლისთვის, ამ უკეთესი მომავლის შესახებ. დიდი მადლობა.